ვერ დავინახა ასეთ სახელმწიფოს. თუ კი თუნდაც კი ბატონო მოულიგარქო ტიპაჟები, პერსონაჟები რაიმე ტიპის ძალაუფლებას ჩაიგდებენ. დავით კეზერაშვილის მოოლიგარქო ტიპაჟად ახლა უკვე ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ნიკა მელია მოიხსენიებს. რამდენად ძვირი ღირს თავდაცვის ექსმინისტრი მეორე დღესვე გამოჩნდა. ნაციონალურ მოძრაობაში მელიას თითქმის ყველა დაუპირისპირდა. როგორც ამბობენ, შიგნით ხელჩართული ბრძოლით, გარეთ კი საჯარო კომენტარებით. გარჩევები რომ მოხვა კეზერაშვილის კრიტიკას, ელენე ხოშტარიამაც დაადასტურა. მელიას ფრონტი გაუხსნა კეზერაშვილის მფლობელობაში არსებულ ტელეკომპანია ფორმულამაც. ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარეს არეთანხმებიან სხვა ლიდერები. ერთმანეთზე მიწყობილი კომენტარები დავით კეზერაშვილის დასაცავად მხოლოდ იმას მიანიშნებს, რომ კეზერაშვილი რადიკალური ფრთის გაძლიერებისთვის დიდ ფულს ხარჯავს. ელენე ხოშტარიამ თავად დაადასტურა, რომ მისი ფინანსური წყარო ძებნილი ოლიგარქია. დავით კეზერაშვილთან მე ვპარტნიორობ და ვიპარტნიორებ, ასევე ვიპარტნიორებ იმასთან, ვინც ბიზნეს წინააღმდეგ იქნება. არც კეზერაშვილი, არც სხვა არ იქნება ოლიგარქი, რადგან არავის ჭკუაზე არ ვივლი და ჩემი ფასეულობებით გადავწყვიტავ. ამ საჯარო აღიარებას კიდევ უფრო მეტი სიცხადე ელისო კილაძემ შესძინა. ჰახ, მოვიდა ვალის გადახდის დრო. აფინანსებდა და ახლა საჯაროდ მოთხოვა დაცვა ამ ხალხს. ჯერ ხაბეიშვილი გამოვარდა კეზერაშვილის დასაცავად. ახლა ელენე ხოშტარია მაღიარა, რომ დავით კეზერაშვილთან პარტნიორობს და თურმე უკრაინელებსაც მისი ფულით ეხმარება. ფულიც ალბათ მანდარინ პლაზაში გახსნილი კოლცენტრიდანაა. ევროპოლის მასალების მიხედვით ამ კოლცენტრს დავით თოდუა ხელმძღვანელობდა და 65 მილიონი ევრო აქვთ მოპარული ევროპელი პენსიონერებისთვის. რატომ აქამდე არ ვიცოდით, რომ ჰელენ ხოშტარიას კეზერა აფინანსებდა? მე ვიცოდი კულუარულად, მაგრამ თავად ხოშტარია დუმდა. ბიზნეს ვამარცხებთ და კეზერაშვილი მოყვავს ქართული პოლიტიკის რუხ კარდინალად? ჰელენ, კიდევ ერთმა პოლიტიკოსმა დალია ჩემთვის ჩაილურის წყალი. კიევში ალბათ ეტყვიან სანქცირებულ რუსულ ნავთობზე, კეზერაშვილის ბიზნეს პარტნიორ დავით იაკობიშვილზე და მოსალოდნელ სანქციებზე. ვწუხვარ. კოლცენტრებსა და სხვის ხარჯზე ნაშოვნ ფულზე ოდნავ მოგვიანებით მოგიყვებით. მანამდე ოლიგარქის ამჟამინდელ ახალ ხელქვეითზე, ლევან ხაბეიშვილზე შევჩერდეთ. არაერთი უპასუხო ზარის შემდეგ მას პარტიის ოფისში ველოდებოდით, რომ გვეკითხა მელიასთან დაპირისპირებასა და კეზერაშვილთან მის კავშირებზე. შესაძლოა ხაბეიშვილს იმედის კვირასთან მიღებული მძიმე გამოცდილება ახსოვდა, როცა სააკაშვილის სიტყვებს ისე რომ ავტორი არ იცოდა, რუსული პროპაგანდა უწოდა და ამიტომ ახლა კითხვებზე პასუხს თავი ამ ფორმით არიდა. დიდი სიამოვნებით გაქცევთ პასუხს მხოლოდ პირდაპირ ეთერში. გამარჯობა. შეიძლება? ამის შემდეგ იმ ეგრეთ წოდებულ არასამთავრობოში წავედით, რომელიც ჩვენი ინფორმაციით სწორედ კეზერაშვილის ფულით ფინანსდება. როგორც ნახეთ, შესვლაზე ნებართვა ვითხოვეთ და შეგვიპატიჟეს. რეალურად მივედით ლევან ხაბეიშვილის პირად ოფისში, თუმცა მოძრაობის თავმჯდომარემ, რომელიც გვიყვებოდა, რომ სამოქალაქო აქტივისტებსა და მესამე სექტორის წარმომადგენლებს აერთიანებენ, კითხვა იუკადრისა. ლევან ხაბეიშვილის ოფისად არის აქაურობა ქცეული და ამიტომ კითხვა. ეს კითხვა საერთოდ ანუ ალოგიკურია და კითხვა ლევან ხაბეიშვილის, ანუ რას ნიშნავს ლევან ხაბეიშვილის ოფისად არის ქცეული? მისი ნახვა ყოველთვის შეიძლება აქ. ის ფაქტობრივად სამუშაო ოფისად იყენებს აქაურობას. ან თქვენ საქმიანი ინტერვიუ გჭირდებათ თუ საქმის ნაწილია? კარგი, თუ საქმის ნაწილია, მაშინ პირდაპირ ეთერში გადაცემაში მომიწვიეთ და ეგ ჩავერთვებით. უნდა გკითხოთ დონორი ვინ არის ორგანიზატორი. ხო და პირდაპირ ეთერში? ანუ არ შეგიძლიათ დაასახელოთ? იმედის ტელევიზიაში ანტიკორუფციული მოძრაობა დონორს არ ასახელებს? არა, იმიტომ რომ თქვენი კითხვები ამ შემთხვევაში ჩემთვის არის არა საქმიანი, ნების მიერ არის თუ არა თქვენი დონორი? ამას გაიგებთ იმედის პირდაპირ ეთერში. დავკვირდით ისე მეგობრულად, როგორც ხვდები სხვა არხის წარმომადგენლებს, მაგრამ თქვენი კითხვებიდან გამომდინარე არ ამათი ცხრაზე გაქვს პასუხი? კი, კი, კი. მოიწამოთ. თქვენ დაგვიძახეთ პირდაპირ ეთერში. კეზერაშვილის ხსენებაზე ოფისში მალევე მაშველი ხაბეიშვილი, ძმაკაცი, თანამოაზრე და მეგობარი გამოჩნდა. ინტერვიუს დაწყებისთანავე შეატყობინეს, რომ ოფისში ვიყავით და ნაციონალური მოძრაობის ოფისიდან საკუთარ ოფისში გაჩნდა. რუსებთან მუშაობთ? თქვენ რუსებთან მუშაობთ?
მართლა მაინტერესებს, ხო შემოგვეჭერით ოფისში? ჯერ დაგვაბრალა, რომ ოფისში შევიჭერით. მის გონებაში ჟურნალისტის სხვა ქცევა უბრალოდ არ იძებნება. იქ სხვა ბევრი საჭირო უნარებიც არ იძებნება, მაგრამ უწყვეტი, პროპაგანდისტული და აგრესიული ლაპარაკის ნიჭი გამოკვეთილია და სახეზეა ჟირინოვსკის ქართული ვერსია. ბატონო, ეს თქვენი ოფისია? მათ შორის კი? თქვენი ოფისი? ის ჩემი და ანტიკორუფციული მოძრაობის ოფისია. ამ ერთი კაცის ცირკს თავი დავანებოთ. იმედის მიკროფონის დარახვაზე ნაციონალური მოძრაობის წევრები, რომ ისე რეაგირებენ, როგორც როდეოს ხარი წითელზე, ეს ჯერ კიდევ იმედის დარბევითა და მიტაცებით გამოჩნდა. ისევ იმ ოლიგარქის როლზე ვისაუბროთ, ვისკენაც ხაბეიშვილს გაწვდილი აქვს ორივე ხელი. მაგალითად, მუდმივად ივანიშვილის დასანქცირებაზე ორიენტირებულმა ოპოზიციამ დეოლიგარქიზაციის კანონპროექტზე უარი ირაკლი კობახიძის განმარტებით სწორედ კეზერაშვილისა და მათ ბანაკში მყოფი ბევრი ოლიგარქის გამო დაიხია. მთავარი მიზეზი არის სწორედ ის, რომ ქართული ეთნების მხარეს არ არიან ოლიგარქები და რადიკალურ ოპოზიციაში მრავლად არიან ოლიგარქები წარმოდგენილი. ერთ-ერთია კეზერაშვილი, ასევე არის ჯუტა, ასევე არის ხაზარაძე, ჯაფარიძე და სხვები, ხო, ისინი არიან მრავლად სწორედ რადიკალური ოპოზიციის მხარეს წარმოდგენილი და აქედან გამომდინარე გასაგვირი არ არის ის, რომ მათ ასეთი კანონის მიღება არ აწყდა. ვინც იხდის, ის უკვეთავს მუსიკას და ვის ინტერესშია რადიკალების გუნდური შეძახილიც ივანიშვილისთვის სანქციების დაწესებაზე გასაგებია. რეკომენდაციებში ჩანაწერი დეოლიგარქიზაციაზე არ არის სახელობითი, მაგრამ რადიკალებმა კამპანია ააგორეს და ცდილობენ ხალხი დაარწმუნონ, რომ ქვეყნის ერთადერთი ოლიგარქი არა მათი დამფინანსებელი, არამედ ბიძინა ივანიშვილია. ხელოვნებაში, როგორც კეზერაშვილს, ასევე სააკაშვილს ხვებს აქვთ მჭიდრო კოორდინაცია, არახამიასთან ეს დაფარული არ არის, ხომ ძალიან კარგად იცის და ნუ არახამიაც არის ამ საერთო კოორდინაციის შემადგენელი ნაწილი, რომელსაც აქვს კონკრეტული ინტერესები და გადარჩა გამერებ, რომ ეს ინტერესები პირდაპირ ეწინააღმდეგება საქართველოს სახელმწიფოებრივ და ეროვნულ ინტერესებს. ისინი არიან ერთ მუშტად შეკრული ამ ინტერესის გარშემო, თუმცა მე ფიქრობ, რომ მათი მიზნების აღსრულებას არ უწერია კარგი პერსპექტივა. არადასწორედ უკრაინულ დოკუმენტებში მოიძებნება ჩანაწერი იმის შესახებ, როგორ ყიდულობდა კეზერაშვილის დროს თავდაცვის უწყება უვარგის სიარახს, მათ შორის უკრაინიდანაც. რადას საგამოძიებო კომისიის დასკვნაში ნათქვამია, რომ სამხედრო ტექნიკა, რომელიც საქართველოს უკრაინისგან შეიძინა, უვარგისი იყო. მას ექსპლუატაციის ვადა 2001 წელს გაუვიდა, ანუ 2008 წელს ჩვენი სამხედროები კეზერაშვილმა ომში ვადა გასული იარაღით გაუშვა. რადას ანგარიში აღნიშნულია ისიც, რომ სხვადასხვა წელს გადმოცემული სამხედრო შეიარაღების დიდი ნაწილი, ბუკები, კუბი, კრუგი საქართველოს თავდაცვის სამინისტროს ბალანსზე საერთოდ არ ირიცხება. ეს ტექნიკა ქვეყანაში არ ჩემოსულა. ეს იყო ადამიანი, მე ვფიქრობ, იმ პერიოდში და შემდგომ წლებშიც ხაზინადარი ერთ-ერთი, არა ერთადერთი, მაგრამ ერთ-ერთი ხაზინადარი ნაციონალური მოძრაობის შავი სალაროსი, რა თქმა უნდა, და მიხეილ სააკაშვილის უშუალო ხაზინადარი, მისი დობით აღჭურვილი პირი. თქვენ იცით, რომ თავდაცვის სამინისტროში მისი მინისტრობის პერიოდშიც რამდენიმე კორუფციული გარიგება შედგა, მათ შორის იარაღის შესყიდვაზე. 5 მილიონი ევროს მითვისება გაფლანგვის საქმეზე დავით კეზერაშვილსა და მის თანამშრომელს პატიმრობა აქვს შეფარდებული. გამოძიებით დადგენილია, რომ თავდაცვის მაშინდელი მინისტრი ჯარს წურთნებს ფიქტიურად უტარებდა, ანუ წურთნა და სწავლება ფურცელზე ფორმდებოდა, ფული კი კეზერაშვილის ჯიბეში რჩებოდა. დანაშაულებრივი სქემის შინაარსი ასეთია. 2008 წლის 10 იანვარს საქართველოს თავდაცვის მაშინდელმა მინისტრმა დავით კეზერაშვილმა მასთან დაკავშირებული თანამშრომლის დახმარებით ოფშორულ ზონაში ვირჯინის კუნძულებზე რეგისტრირებულ კომპანიის სასარგებლოდ თანხების გაფლანგვის მიზნით გამოსცა ბრძანება, რომლის საფუძველზეც ფიქტიური ხელშეკრულებით ოფშორულ კომპანიაში რეგისტრირებულ და დავით კეზერაშვილთან დაკავშირებულ კომპანიაში ორი ტრანზაქციით თავდაცვის სამინისტროდან 5 მილიონ 60 000 ევრო გადაიღო. რიცხა ისე, რომ არც კომპანიის გამოცდილება და შესაძლებლობები შეუმოწმებიათ და საბოლოო ჯამში თავდაცვის სამინისტროს შესაბამის დანაყოფს არ შესაბამისი წურთნები ჩატარებიათ. სრულებითაც არ მიკვირს, რომ ადამიანმა, რომელმაც ამხელა ენერგია, დრო მოახმარა ნაცულ მოძრაობის აღზევებას და დამკვიდრებას ხელისუფლებაში, ახლა არანაკლებ დროს და ენერგიას ახარჯავს ტელეკომპანია ფორმულას შექმნას, ნაცონ მოძრაობის მცდელობებს, რომ ისევ მობრუნდეს ხელისუფლებაში. როგორც ჩანს, ზრახვები, რომელიც კეზერაშვილს ამოძრავებს,
პირდაპირ კავშირშია აქ ხელისუფლების ძალადობრივი გზით შეცვლასთან, მე მასში ღრმად ვარ დარწმუნებული. Ელიტური კორუფციის ფუძემდებელი ოლიგარქისა და ოპოზიციის მთავარი ბანკირის ერთ-ერთი ბოლო სკანდალი ეგრეთ წოდებული კოლცენტრების საქმეა. უკრაინული მედიის მასალებში გაშიფრულია სქემა, რომლის მიხედვითაც სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის საქართველოშიც, ეწყობოდა ოფისები, ეგრეთ წოდებული კოლცენტრები, რომლიდანაც უცხო ქვეყნის მოქალაქეებს უკავშირდებოდნენ და თაღლითური გზით მათ თანხებს ითვისებდნენ. ასეთი დანაშაულებრივი ჯგუფი ქართველმა და გერმანელმა სამართალდამცველებმა ერთობლივი მუშაობით საქართველოშიც გამოავლინეს და დაადგინეს, რომ ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფი 2015 წელს საქართველოსა და ისრაელის მოქალაქეებმა ჩამოაყალიბეს. როგორც უკრაინული მედია წერდა, ასეთი ქსელები სხვადასხვა ქვეყანაში იყო და ისინი ერთმანეთთან იყვნენ დაკავშირებულები. უკრაინის ოფისთან მაგალითად დაკავშირებული იყო საქართველოში დაბადებული ისრაელის მოქალაქე დავით თოდუა. თავად თოდუა კი ამავე ცნობით დავით კეზერაშვილის ბიზნეს პარტნიორია. თოდუასთან კავშირი კეზერაშვილმა იმედის კვირასთანაც დაადასტურა, თუმცა უნებრივია უარყო ეგრეთ წოდებული კოლცენტრების თაღლითურ საქმიანობაში საკუთარი როლი. თუმცა საქართველოში ამ კოლცენტრებს სწორედ კეზერაშვილის კოლცენტრებად მოიხსენიებენ. იმედის კვირის არქივში ბევრი მასალა მოიპოვება, მათ შორის კონკრეტული ეპიზოდები კეზერაშვილის იმ დანაშაულებრივი საქმიანობიდან, რომელიც საწვავის ბიზნესსა და ქონებების მიტაცებასთან არის დაკავშირებული. ეს ბემონისა და სენტას საქმეა. დავით იაკობიძე და დავით მიმინოშვილი ყვებოდნენ, როგორ დაათმობინა ბიზნეს წილები თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა დავით კეზერაშვილმა. შემდეგ პროკურორ ადეიშვილს ისინი აბსურდული ბრალდებით დააჭერინა და ბოლოს გირაოს სახით 6 მილიონი მოითხოვა. აქედან 2 მილიონი ბიზნესმენებს ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭვინთის ძველი ბიბლიოთეკის შესაძინად გადაარიცხინა, ვითომ მათ ამ ქოხის შეძენა 2 მილიონად სურდათ. გადახდის შემდეგ ჩვენ მივიღებდით თავისუფლებას. წინააღმდეგ შემთხვევაში რა მოხდებოდა? წინააღმდეგ შემთხვევაში ზუსტად სიტყვასიტყვით ესეთნაირად გითხრა, რომ ჩვენ მივიღებთ 12-დან 15 წლიან სასჯელს და ამავე დროს ჩვენი ოჯახის წევრები აღმოჩნდებოდნენ ღიაცის ქვეშ და მთელ ცხოვრებას გაატარებდნენ, როგორც მან განაცხადა, ფლოსტებში. 400 ლარიანი ხელფასით იწყება ფინანსურ პოლიციაში კეზერაშვილის გამდიდრების გზა. როცა თავდაცვის მინისტრი გახდა, ერთი ბინა ჰქონდა. 2 წელიწადში კი ის უმდიდრესი ადამიანი გახდა. სხვის ხარჯზე ნაშოვნი ფულით ახლა ოლიგარქი აფინანსებს ოპოზიციის ნაწილს, ფლობს მედია საშუალებებს და ნიკამელიას გამოკლებით სხვა რადიკალებისთვის ის ჯერ კიდევ არ არის ოლიგარქი.